საქართველოში ჩემი ციგნის მოგზაურობა დასრულდა. Თქვენს მიერ დასახელდა 60 საუკეთესო ლიტერატურული ნაწარმოები. მაგრამ მთავარი ახლა იწყება. ჩვენ რაღაც ახლის წინაშე ვდგებით. კვირას საღამოს 9 საათზე. ეს არის მეოცი საუკუნის მანიფესტი. ყველაზე მეტჯერ დასახელებული 60 წიგნი გამოვლინდება. ცხინვალე დაწერილი რომანია. რატომ არის ეს წიგნი? ის წიგნი, რომლის შესახებაც ყველაზე მეტი უსაუბრია. მე მაინც გონია, რომ 21 საუკუნეში და 22-ში აქტუალური იქნება. 60 ავტორი: ირაკლი ჩარკვიანი, ალბერ კამიუ, სუზან კოლინზი. 60 სათაური: ჰომო ფაბერი, საბრალონი, დათა თუთაშხია, ლიდოსტატის მარჯვენა. და ერთი ხმა შენი წიგნის გასამარჯვებლად. კვირას საღამოს 9 საათზე პროექტის ყველაზე აზარტული ნაწილი, ხმის მიცემა იწყება.